touch it, bring it, pay it, watch it, turn it, leave it, stop, format it, touch it, bring it, pay it, hey, yo, let me take their ass back to the club real quick. Šer gelastan, ukoj dareki limak, edzina, gavarit zemara. Radero zilija, ukoj tormeti saati, arit, me adre virut zep kholme esa. Šridi rva saati sken, ukoj im huid zav skholme. Šer gelast mele vapire, btgaz plas kogastan, autostan, lašastan, darčan bičeptan. Zura rarac mizeze bizgamo, vergamo, di sam tu hrču internetat, sva videu pšu ukoj gamo čteba. Šer občinev di talbatro, es sva manka na Range Rover sada, magram, დღეს გადავწყვიტე წამოსულიყავი Mercedes-ით. მოვედით შერგელასთან. Так, сада, ახლა უნდა მოვძებნოთ. ხედა უკვე შორიდანაც. აფურფა ვტურფა. რა ხარცმა? ნიჩო. როგორ გაატარე ახალი წელი? გავით, ძალიან მაგარი იყო, ძალიან გაასწრო. მი. 13 ლარიანი უძიძაკო და უხახო. მალე იქნება? და. შენ შეკვეთა სელოდები და? ის, ნუ, რა ვიასა. Beka Şebere! Al! Davay Beka! Al gönü soru. Daha bu subscribe etmeyi görelim. Alexander! Midi midi! Akkant ez bir çok hamet! Vayta! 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 ვიტო მაკაზე ვერ დაждები? ნუ ვერ დაждები. ხო შეძლებ, ხო? ახმელი არ გაქვს. არა, რა ის მახმელია. ხო, იმიტო კადრები გინდა რომ გადავიღოთ და შენ მოგიწევს. ხო, შენ მოგიწევს, სავარაუდოდ პრიუზე დაждო მას. შერგელ, ჩაგირთო მასაჟი? დავაი, დავუშ. მასაჟები გაიგე. უფასო მასაჟი? სულ 20 ლარი, 20 ლარი. ეხა ნიკუშა მარმონ ხო 20 ლარი. ასორე? მაგარი მასაჟი. კაი მუსიკას ხო გიდი? გააზრე, დავა. ო! მასაჟები კონდი ასორე. აუ თავ რავა ხარ, ბა. კარიში. ვაი, მიიღე ძმა. კი. რა თქო, მოვიდნენ მოკლედ ნიკა და შერგელა და ეს გოგო ფანაობს. აი რაც ისეთ სიტყვა მეც რამდენჯერ უყურებდი კადრებში სულ ვიძახი. მოკლედ მოკლედ. მე ვავი იმენა სულ ვიძახი, ვაფშე სულ ვიძახი. რაღაცას რო ამბობ. მეც ვიძახი ხშირად. ხოლა მოკლედ. ხო გამარჯობა. რას ველოდები დღევანდელი ვიდეოსგან? ჯერ რას ველოდები? ჯერ გოგას ველოდები. რატო იღვიძებთ ასე გვიან? გვიან არ ვიღვიძებ. 12 საათი ყო დაგირი კიდე გეძინა. 12 საათი ჩემთვისია რომ აი შე რო თვითაზე ადგე ეგეთ თემაში. რატო? იმიტომ რომ გვიან ვიცინებ. რატო იცინებ გვიან? იმიტომ რომ გვიან ვიღვიძებ, ანუ ეს აწყობილია ხა ერთმანეთს ხდები. და არ გინდა გადაეწყო? გადავეწყე, მაგრამ აი ამ ავიდე ისა ხო ჩამოვიდე. კარგი, სხვა დროს დაგირიკავ შვიცაზე და ვნახოთ როგორ მიპასუხებ. დიასხებ კი.
Wake up his back, the rat, speed bad wolf, the robot attack. I don't even mean it, man. You felt cause cool and steep. I just had to pass the attack. You ain't really doing all that, man. But I'm rich, break that thing. Just want two M's on million, man. მოგესალმებით მეგობრებო. ეხლა მივდივართ პატარა კარმითი გვექნება, ძალიან კარგი ასე ვთქვათ მანქანა. პატარა იმ თვალსაზრისით რომ ცოტა მანქანა იქნება თორე. ისე ისეთი მაგარი და ძვირიანი მანქანები იქნება, რომ მაგის მიხედვით თუ იმჯელებთ, მაშინ ძალიან მასშტაბური რა. თუ მოგეწონებათ. მათქმევნი ბიჭო. მოდი დიდი. მოდი ხა. მოგეწონებათ. თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო, იქით არც უნდა ქნათ. ჩვენ სარხში წინაზე დავდეთ მსგავსი სტილის ვიდეო. ძალიან გავარდა თითქმის 100,000 ნახვა აქვს რეინჯის და ჯის ვიდეო. რა ვიცი, ძალიან გაასწორა მართლა. კარგი ვიდეო იყო, თქვენც მაგად მოგეწონათ. აი იდეალური შეფასებები იყო მართლა და ახლა კომენტარებში დაწერეთ რას ფიქრობთ აუცილებლად. გავაგრძელოთ თუ არა მსგავსი სტილის ვიდეოები თუ მოგწონთ და ასე შემდეგ რა. და ხო, რას თავარია? ქალაქში არეთ ნელა. ჩვენ რო ასე დავდივართ ეგ იმას არის შოსოთ ყველა მასე უნდა იაროს და მაგის პროპაგანდას არ ვაკეთებთ და არ ვეწავით მართლა. ჩვენი მიზანი ეგ მართლა არ არის რა. რა თქმა უნდა, გვინდა რომ ყველა მშვიდობიანად ვიყოთ და მშვიდობიანად ვიაროთ და ასე რომ თქვენც იყავით ფრთხილად მაქსიმალურად რა. მოვედით ვაჟაზე, ველოდებით დანარჩენებს, ძალიან მაგარი მანქანები მოაქვალე. კი, ველოზე დაღიკილია და აი ცოტა ცუზე ველოდები და ძალიან მაგარი ვიდეო გამო აუცილებლად. ჩალაიქე და გამოიწერე ჩვენი არ. სწავა ჯუხა სწავა. სწავა ჯუხა. დაცხება кайია, ხო? ბაზარია. 2021-ის საბურავები დაწვა საბურავები. აუ, საბურავები კომპლექტია ეს. ვაში გუშ ბედობაზე რო გადაგვიყო ესეთი ვიდეო წარმოიდგინე. ბიჭო, აი ბედობაზე кай იქნებოდა. და კიდე გვინდა საბურავები მაღაზიის სპონსორები. კი, კი, კი. ოჰო. დაახალ ბრო. დაახალავს ეს. ასევე, ასევე. ამჟამად ცეილიში ვარ. ამას აქ ძალიან საზღარი ხმა იმენა ყურში. ძალიან ცუდად მიგყავს. ის რისგიჟივით. ოპა, ოპა, რა დღეშია, რა დღეშია, ჯიგი. ოპა, მოიქნია. წავიდა კორვეტი. ვაუ, ხორღანი. წავიდა. ნაირად იქნევს რა მაგარი რამია ჩემი ოპა ნინიკავად შააჭირა ეს რამდენ ცხენზეა რაო სტოკია 63 არა აუ ჩი ოუ ჩი ოპა ვა ჩი რაშობით ბრაცი დავაი ბრატ ოპა, ჩვენი ძმა აქვე. აქვე ვასაძე. უკანაც ესეთი ამბები, ანუ ვეღარ ხვდები უკვე რას გადავუყო რა, ესეთი დუშენიებია.
რომ ჩემი იმენა მონსტრია. ო, ეს ეს რა დღეშია. დიდი ნიკა მიდი. დავა ნიკუშ. დიზელი. ჩონიმ დელფინამ. Ci becchiamo nel bando sopra il booster hanno fatture non un palo di buste mando tutto io svuota il freezer c'ho passaggio assicurato sopra questa diesel bando sopra il booster hanno fatture non un palo di buste mando tutto io svuota il freezer c'ho passaggio assicurato sopra questa diesel infami tornano in fila ho detto alla mamma che mo vado a Milan te non dare opinioni se vesti fila giuro che sei un bambino non sei 2000 vorrei avessi la fame la mia per capire le cose divido l'acqua e mose vi vedo un po' mosse situazioni cose, dico cosa le faccio, no non parlo e basta, tu non ne so, fammi gli aspetti corretti, scuro e talent giuro fanno per te, per fare sti bambini, ti vedo tre, se piangete, meglio vi sedete, col pallone rete, non rappi di nulla, zia proprio di niente, se chiedo in giro non dico che sei demente, vendo sopra il booster, hanno fatture, no non parlo di buste, mando tutto io, svuota il freezer, c'ho passaggio assicurato sopra questo diesel, vendo sopra il booster, hanno fatture, არ ვიცი. დაველოდო ცოტა ხო. მოვიდნენ, 5 წუთი გავიდა და ეხა მოვიდნენ. აუ, ეს ბაიკები იმენა. აჰა, აგი რა, ჩვენი ძმები აქ არიან. რა ხმა აქ ამანქანა ჩემი. ანუ ვაფშე განსხვავდება ცეილისი და ეს მანქანა. კი, იმიტომ რომ ეს ესი მოდელია და ის უფრო ჩვეულებრივი მოდელია. ანუ ის, ანუ ეს უფრო სტრაფია. და ის რაღაცნაირია უფრო აი ეს უკანაცამყვანი ხო სხვა ხასიათის არის ვაფშე თან ეს ის იმენა ძალიან გიჟია 680 ცხენზია კი 680 ცხენზია მაგრამ სიმძიმეც აქვს კი სიმძიმე 2 ტონამდეა ეხა უეჭველი შემოვა ქართ ოი შიტ შემი წავიდა SLC ჩვენთან არის. ბიჭების ყოველას ინსტაგრამები ყოველ აღწერაში იქნება, შეგიძლიათ გადახვიდეთ და აფოლოვოთ ჩვენი ძმები. აი იმას დაურეკეთ და გაჩერდით თუ მეუნება თუ რას მეუნება. აჰა, ძმაო, შევჩერდით აკურთ. აჰა, ეგა, ყველა მიხვდა მე მგონი მეტანკლება და გავჩერდით. კი, ჩვენ სამი გავჩერდით მე და ჯავატა. ღმერთს ვიცა ვარ. რა ვიცი მოს. რა დღეშია ჩემ. ნოლსემის ფაური. ნოლსემის ძალიან მაგარი. ცოტ კორვეჩი მოკლედ. ვაი, ვაფშე სხვადასხვა მანქანებში ვიჩიტები. ხვედი. როგორ არა სწორებს? იმენა кайფი. ხვედი შევიკას ამე აქ ჩვენი ძმა. რამდენი მანქანას გამოიცვალე, იმდენი ახალი ხასიათისაა და აი ვაფშე ყველა სხვა. ზან ბოროტი როჟა. ოხ, ჩემი როსაკეთე. მენქი всё, и гачеребазе рквали иго. გამარჯობა მენ. ის გამოჩნდა. იქით ზემოთ არის. თელი გზა მიუცურავთ, მოჭიდება 0. ვასაძე როსაკეთე. ვასაძე. აუ, აშ, რა კაცია ჩემ. ეს ჩვენი ძმა.
რა ხმებს უშვებს ეს მანქანაში? დავა ჩვენს. არ იყო. მიდი ჰა გადაკეთე. გამორია ნიკო შაბა. ბიჭო, აი, ადრენალინი, უსაფრთხო ადრენალინი, ბრატ. აი, ოღონდ უსაფრთხოს იყოს თავალი. აი, ვიღებ, ვიღებ. It's 100 niggas in the spot. I woke up boom. It's 85 just to walk on. I don't talk to these niggas, cause a lot of these niggas be corny. I'm feeling horny, and I shoot like Robert Horry. I'm a bitch percolated shit. I got a percolated bitch. I give her this percolated dick. I show her this percolated tricks. Possible, they know who in the city. Possible, nigga, you can ask Diddy. Possible, what's up a city of titty. Possible, going 50 for 50. Пиздец, брат. Ხომ არ იგდებოდეს ფალახი თავიჭკუაძე ყველამ ესე ვაკეთოს, რაც მოგეპრიანება, რა გამო, თან არის სატრანსპორტო საშუალება, არის გზა. ამას შესაძლოა მუხლიარ შესაძლოა დაღვევა. სულ არაფერი გეოვნებ ვიდეოს საფუძველზე შემიძლია ვაკეთო, ეხლაც დავაკეთო. არა, რას გაპატიებ, გაივსო თელი ისა, სოციალები ამ თქვენი მეები თუ. ვა, პოპულარობები გავიჩით. ალო, გადავიდეთ. სულ გადაიყოთ, გადაგებულეთ თუ ჩაცვალეთ თუ რა. მე მეილზე გამოგვიგზავნონ რა. მომილოს ეს პატრონსთან ახლობლებს. ე, ბიჭო, პოპულარულები ვართ ხო ხო? გონი ლაიქის ღირსი არის ეს ვიდეო. ე, ნამდვილად. რამდენზეა ეხლა ეს ვიდეო? ამდენი წვალებაზე. მე ვარ რატო ჩაი. ავიდეს ერთ ამეში 24 საათში 100000 ნახვაზე მე და ჯავათა ერთად 20 ლიტრა ღვინოს დავწერ. სიმართლობით ჯარიმა დამსახურებულად აგვიწერეს მართლა, ანუ ვიმსახურებით. ე, კანონი კანონია და არ გვია და ვარ. მაგრამ ეს გავაკეთეს თქვენთვის, ასე რომ იცით როგორც უნდა მოიქცეს. თქვენთვის და ლაიქა და გამოიწერეთ ახლა. იმედი მაქვს ბომბა ვიდეო გამოვიდა. კადრებისთვის ვიბრძოლე, რა ვიცი, მაგრამ ჰოპა! მეგობრებო, ესე დასრულდა ჩვენი დღე.